გაეკეთებინათ კი არა, ყველაზე მთავარი ეგ იყო. სანამ დაიწყებდნენ პროექტირებას, აი ეს ქვაბულის ჩაღრმავ, მაშინ მე უნდა გაკეთებულიყო ერთი კი არა, რამდენიმე სხვადასხვა ვარიანტი. როცა ჩვენთან სადავო საკითხია, მაშინ ვიყენებთ ალტერნატიულ ვარიანტებსაც. მომდენო ფული ხარჯებოდა საამშენებლო სამუშაოში და როგორ ერთი კონსტრუქტორი, ერთი კომპიუტერული მოდელირება ვისაც შეეძლო ამისი, აიყვანა, უნდა გაკეთებულიყო ესეთი რაღაცა. და ეს მიღებული პრაქტიკაა, რომ მერია ასე გასცემს ნებართვებს მსგავსი კვლევის გარეშე? ეს ხო საბაზისო კვლევაა და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეგ როგორც ჩანს, შეცდომა დაუშვა იმათაც, ვინც ნებართვა გასცა ამ კვლევის გარეშე. ასეთი უნდა იყოს გავლენის დოკუმენტი ორგვერდიანი? ახლა ეგ სხვა როგორი უნდა მეც კი ვხვდები ახლა დილეტანტი ვარ, არ მესმის. ჩვენი გავლენის დოკუმენტი და არც არქიტექტურა, მაგრამ ლოგიკურად ვხვდები. ნახეთ რამოდენად წიგნები გამოგვივიდა.